Ratno Gheorghi, თქვენი პოზიციაც, რა თქმა უნდა, დაახლოებით ვიცით და ის არგუმენტებიც, რატომაც ფიქრობთ, რომ ბოიკოტი არ უნდა შეწყვიტოს ნაციონალურმა მოძრაობამ. Მაგრამ, როგორ ფიქრობთ, რა შედეგის მომცემი იქნება ეს, როგორც პარტიისთვის, ისევე თქვენი ამორჩევლისთვის? Როგორ უნდა განაგრძოს მაშინ მუშაობა პარტიამ, რომელიც არ იქნება წარმოდგენილი პარლამენტში? Კიდევ ერთხელ ვამბობ, აი, იმ რეალობის გათვალისწინებით, რომელიც დადგა უკვე სხვა ოპოზიციური პარტიის მხრიდან დოკუმენტზე ხელმოწერის შემდეგ და ხომ არ გამოიწვევს ეს გადაწყვეტილება პარტიის დასუსტებას? საღამოსთვისა დიდი მადლობა მოწვევისათვის. Მე ვფიქრობ, რომ პარტიის დასუსტებას და სერიოზულ პრობლემებს გამოიწვევს ნებისმიერი გადაწყვეტილება ამ ორიდან ერთ-ერთი, თუ კი ის იქნება მიღებული ხალხის ნების გაუთვალისწინებლად. Ჩვენ თუ მივიღებთ გადაწყვეტილებას იმ ფორმით, რომ ამაში ჩართული მარტო პოლიტიკური ელიტატი არ იქნება, არამედ იქნება ჩართული მაქსიმალური რაოდენობა, რასაც გვაძლევს ტექნოლოგიები ამის საშუალებას, ჩვენი წევრებისა, რიგითი წევრებისა და ამ მომშველების და მხარდამჭერებისა, აი, თუ ამ ხალხის მონაწილეობის გარეშე იქნება მიღებული გადაწყვეტილება, მაშინ გვექნება პრობლემები სერიოზული. Და თუ ეს ხალხი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, მაშინ ბუნებრივი არანაირი პრობლემას არ ვხედავ მე, მიუხედავად იმისა, ხალხმა რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს, რასაც მე არ ვეთანხმები, რომ შევიდეთ, მაინც ეს იქნება უმაღლესი დონის პოლიტიკური ლეგიტიმაციის ნაციონალური მოძრაობისთვის გადაწყვეტილება, ხალხის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. Შესაბამისად, ამ შემთხვევაში და ყოველთვის პოლიტიკოსებისთვის და პარტიისთვის ხალხის ნება არის უზენაეს. Ამიტომ, რასაც ხალხი როიტყვიან პირდაპირ ვიტყვიოს, ოთახში შეიძლება უხეში შეტყვები იყოს, დაგვიკვეთავს თუ გვიბრძანებს, ის უნდა გავაკეთოთ. Იმიტომ, რომ ჩვენი მომსახურებით სწორედ რა ფორმით უნდა მიიღოთ ხალხმა ეს გადაწყვეტილება? თქვენ გულისხმობთ იგივე მეთოდს, როგორითაც მაგალითად მოხდა ნიკა მელიას არჩევა? Ამ მეთოდით გულისხმობთ გადაწყვეტილების მიღებას თუ რაიმე სხვა მეთოდზე არის საუბარი? დიახ, ეს მეთოდია ზუსტად. Თავის დროზე გახსოვთ თქვენ, რომ მიხეილ სააკაშვილმა შესთავაზა ეს მეთოდი ნაციონალურ მოძრაობას და ძალიან დროული და საჭირო იყო, რადგანაც ძალიან ისეთი პრინციპული და თავის სატკივარი გადაწყვეტილება იყო მისაღები ორ ძალიან კარგ კანდიდატს შორის, ლევან მარშალომიძესა და ნიკა მელიას შორის, რომლებსაც ორივეს ყავდა ძალიან მხურვალე მხარდამჭერები, ბუნებრივია. მათ შორის ერთი უნდა აგვერჩია და ბუნებრივია, თუ არ იქნებოდა ძალიან მაღალი ლეგიტიმაციის ქონე გადაწყვეტილება, აი, როგორიც ჩვენ გზა ავირჩიეთ, ხო, რომ მაქსიმალური რაოდენობა ხალხისა ყოფილიყო ჩართული და რამოდენიმე ათეულმა, ათასმა ჩვენმა მხარდამჭერებმა მიიღო. მესმის, ბატონო გიორგი, თუმცა ალბათ თქვენი ამორჩევის გადაწყვეტილებას და თქვენი ამორჩევის დამოკიდებულებასაც განსაზღვრავს თვითონ პარტიის ლიდერების დამოკიდებულება, ხო, ამა თუ იმ საკითხის მიმართ. უშუალოდ თქვენი დამოკიდებულებიდან გამომდინარე გეკითხებით, შესაძლებელია, რომ აი ამ ვითარებაში პარტია მივიდეს ამ ადგილობრივ არჩევნებამდე ისე, რომ შეინარჩუნოს მხარდაჭერაც, ამომრჩეველიც, ვთქვათ, შემდეგ უკვე დაამარცხოს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი და შეძლოს იმ ფუნქციის შესრულება, რა დატვირთვაც მიეცა უკვე ამ ადგილობრივ არჩევნებს, თუ კი არ იქნება წარმოდგენილი პარლამენტში პარტია, მაშინ, როდესაც მრავალპარტიული უკვე, როგორც არ უნდა დავარქვათ, გახდა მაინც ეს პარლამენტი და ერთპარტიულობის ბერკეტი, რაც ქონდა აქამდე, ოპოზიციას უკვე დაკარგული აქვს? ერთპარტიულობა არაფეშვაში არ არის. მთავარი მიზეზი, რატომაც არ შედიოდა ნაციონალური მოძრაობა და სხვა პარტიები ამ ეგრეთ წოდებულ პარლამენტში, არის ის, რომ ის არ ასახავს ქართველი ხალხის ნებას. ანუ ქართველმა ხალხმა გამოხატა ნება, რომ ბიძინა ივანიშვილი უნდა იყოს ოპოზიციაში და ეს 52%-ით გამოიხატა, რაც თავისთავად ესე მცირე გაყალბებული ციფრია, მაგრამ 52 ნახევარზე მეტია. Და სხვა ყველა ოპოზიციური პარტია, ნაციონალური მოძრაობა მათ შორის, უნდა ყოფილიყო ხელისუფლებაში. ეხლა როლები შეიცვალა. ამიტომ არის ეს პარლამენტი არალეგიტიმური, რომ ის არ ასახავს ქართველი ხალხის ნებას პოლიტიკური თვალსაზრისით. ამიტომ, როგორც არალეგიტიმური იყო 6 თვის წინ, როცა ვამბობდით, რომ არალეგიტიმურია და ამიტომ არ შევალთო, ისევე არის დღესაც არალეგიტიმური. დღეს მიუხედავად იმისა, რომ რაღაც პარლამენტის შესვლა ნიშნავს ლეგიტიმურობის აღიარებას და არა ვთქვათ, როგორც იარაღის გამოყენებას, რომ ოპოზიცია მივიდეს ადგილობრივ არჩევნებამდე უფრო ძლიერი ფორმით, ვიდრე ეს აქამდეა.
Dia, magazia sa cumeron. Zalean cargat mesmis, raberkete bi aks, celeba condes partii, astuati, cravața, oficii, da, pinaseba, helpasi, da, asecemdec, tribuna sa parlamentul zalean mișelovania, tavistavat, es zalean cargat mesmis, magram amis mopove bis gamo, ce tu dai target, tavare, da, samaze. Să cam odată comisia mă răga că te dă răzga că te pustă răzga moizie bine. Să ne să stăt cu ore. Spune tăuism tot cu eba. Co, vitumete să adgilobri varcione bă. De absurdie am își imedi tu vîmese cine bă. Co, eșii sulele o cât sravo te ca tăuism tot cu eba. Tu vîmese sunda moit cu osma gramez ara periara. Realurat, ik șesul. Are bătut gheață. Are seriosul tribuna. Ma chiar să am cheltuit comunicații stuisat. Stiach. Da, nișnă scuara. Ma chiar te comunicații. Tu șe din partea. Cu ce protest? Tuet. Se schomă. Ertmane tang. Arari, ase pirda pirka vcici, anu partia și udrea icos parlamentului, da, ma vedros ca anaxos cu cis protestit. Kibaton, e sa arperi arugzalo, sa ma sa atpomne, ma gram. Comunicația, tu nimeni și obita ce guli edo, alaze sa ukete su comunicația, halstan, ara sa parlamentul tribunidan sa ubaria, ame tu ușualot comunicația, da, mi tu mete se hače racnica, gamovida, ce nu marfa sa ama, kozalen, mașkaci, kaci, ce nu tauș domar, rac gamovida, a iam, tvoje obidan, ahla, ce nu particular, tu ne dau iscote sa arčeno campanie, da, parlament, ce chiar unda eu, da, cabinet, epsi, se da sunda halstan, nu iarot, ho, ami to, amis, ce sa zena, te hame, azrigamic, da, amis, 600 zinat, argir, simis da cargoare, asta amaze, as gerda, atas gerda, frodidia, asta are, hahis, doba, da, hahis, pati, visema, ga om din arikinaro, hahis, dihure, psor, asta sam, bufima, sakete. Da, tu ce, nexul tu zgamalo, baš, eu ne voi, hahis, tu ne voi, da, visat, asta are, ale legitimuri parlamenti, da, arșevot, e hahis, da, hahis, nebart vizgare, și avi, da, ševedit, marto, ce, nigada, scotile, vitraga, sa, vitro, ceris, ho, esik neba, isa, ro, hahis, mi sa sveli, piri, argek neba, da, rogoruna mi huide, arce, nebze, da, ramet, ho, hahis, roca, getku, Vizia, șene are ca viro, ești tu meu nevodiro, arșeval, dar are legitimuria, declară șef Zandio, dacă una da uđero, șene rameo, amis knisa șole, bara vi saruna mice, da e se guli, aruna da uteho, șene samo urcevel, sama zi, la paraki, sahelis gatehoa, stavis gatehoa, ciobie, amito, unde șene inarčuno, hahis în doba, da unde șene inarčuno, hahis hardacera, ristuis a zibzu, spoila partia, imistuis from zogada, tavis mizas miahcios, da amșen trevași, național modroba, imistuis from es putinistul režim, da amar, hotesaris, isrom hahis în doba, tam hardacera. Cerem o ipotă. Ce n-am mai sunat găurtul de dar ai mai sunat răgază berkete de șevizinot. În berkete de șevizinis. Xalzi amas dau cargada. Eșarik olazem tavari. Amito imas gama kide bulim. Tavari arunde dau cargot. Xo amito kide vechelom o beuri sau brisa șole bălba. Dar am atunci se tășida. Am bupro. Eș ori poziția. Olaz patrice. Misa dans xo buli azriaps. Da. Eș discuția. Zalian sasar gebulă. Ce ni partii susda. Dar cum ne buli varom. Am discuții ședegat. Zalian eșut cot kide Prometat gazdele republicane, naționalul mădrobă, tuki, chuen, avirchev, timzasro, echlauke, roca, chavataret, piraune, beptan, dacă am șirebit, electronul, primerisi, ahla, chavataret, ide, beptan, dacă am șirebit, electronul, primerisi, haxul, sunt, sașolibas, aim hax, kinat, kinat, chuen, mărța, mandat, parlament, ce șezas, roulat, aim hax, sunt, da, hot, șevide, tuar, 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 șevide,